კარგი გამარჯობა მეგობრებო, უნდა დავაანონსო, ხვალ არის 3 მაისი მეგობრებო და 3 მაისს სასტუმრო პულმან აქსის თაუერში ტარდება აი ესეთი მაგარი ყოველწლიური გაზაფხულის, ასე ვთქვათ, დანების ექსპო. აი უნიკალური დანები იქნება მეგობრებო წარმოდგენილი. მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა მოსაწვევისთვის, ორი მოსაწვევი დამიტოვეს, დიდი მადლობა ჯაბა, ზაზა, დიდი მადლობა ბიჭებო, თქვენ ყველა ორგანიზატორს, რომ ესე გვანებივრებთ საქართველოში, რომ ესეთი დონის, ასე ვთქვათ, ექსპოები იმართება. ეხლა მე ჩავხედე ამებს, აი ამ დამშოკეს უბრალოდ რა. ეს არ უნდა გამოტოვოთ ხალხო რა. აი ეს დანები რო არ ნახოთ. ღალატია. მაგრამ აი ამაზე დავიშოკე რა. აი ამაზე დავიშოკე უბრალოდ რა. აი შეხედეთ რა ნამუშევარია. შოკში ვარ. ასე რომ ხვალ 3 მაისს კვირას სასტუმრო პულმანი აქსისის თაუერი გეროდებით ყველას. დასაწყისი არის 13 საათი. მოკლე ანონსი ჩავწერე ხა, ბევრი დრო არ ვილაპარაკო და აბა ხედა აბა ხო. მანიაკებო, ჩემო YouTube-ის სექტავ. აბა გელოდებით ხვალ. ხო, ვრცელ ვიდეოსაც რა თქმა უნდა დავდებ როგორ ჩატარდა და ასე შემდეგ. თავის მონაწილეებით. დროებით მეგობრებო, სასიამოვნო ვიკენდებს გისურვებთ, ეს შაბათ-კვირა და კვირა უფრო მაგარი იქნება, იმიტომ რომ ეს არ უნდა გამოტოვოთ. აბა დროებით. კარგად.